ეს იყო შეფასების დოკუმენტის განხილვა ამასთან ერთად და გასული წლის შეფასება იყო ისეთივე წარმატებული, როგორც წინა წლებში იყო და ვისაუბრეთ ასევე იმ გეგმებზე, რომლებიც წელს გვაქვს ნატოსთან მიმართებაში. გარდა ამისა, იყო დღის ეს რიგის მეორე საკითხი უსაფრთხოების გამოწვევები ჩვენს ქვეყანასა და რეგიონში. ბუნებრივია, ამ საკითხზე საუბრისას ძირითადი ყურადღება გამოხვევდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე, მძიმე ჰუმანიტარულ ვითარებაზე, იმ ხელშეკრულებებზე, რომელსაც ერთს ხელი მოეწერა და მეორეს ალბათ სამწუხაროდ მოეწერება კიდევ ხელი და ჩვენი პარტნიორების მხრიდან გამოითქვა სრული მხარდაჭერა ჩვენი პოლიტიკის, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის და ყველამ ერთხმად დაგმო ის ხელშეკრულებები, რასაც მოსკოვი აწერს ოკუპირებულ ტერიტორიებთან.